Виртуле усаптхоების саммити ჰააგაში რამდენიმე საათში ოფიციალურად გაიხსნება, რომელსაც მსოფლიოს 53 ქვეყნის ლიდერი და 4 საერთაშორისო ორგანიზაცია დაესწრება. ქართულ დელეგაციას პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ხელმძღვანელობს. დელეგაციის შემადგენლობაში ასევე საგარეო საქმეთა და გარემოს დაცვის მინისტრები არიან. დღის განმავლობაში ასევე პრემიერის რამდენიმე ორმხრივი შეხვედრაა დაგეგმილი. ღარიბაშვილი დღეს საფრანგეთის პრეზიდენტსა და ბრაზილიის ვიცე-პრეზიდენტს შეხვდება. გარდა ამისა, ხვალ საამიტის ფარგლებში იგეგმება პრემიერის სიტყვით გამოსვლაც.